რიცხვის გამოსახვა პროცენტის სახით. Цина видеоში ჩვენ გავაკეთეთ ესეთი მაგალითი, სადაც პროცენტი გამოსახეთ წილადის, ანუ რიცხვის სახით. Და ამას ასეთნაირად ვაკეთებდით, მაგალითად 15% ჩავწეროთ წილადის სახით, აქ ვიყენებთ 10%-ის განმარტებას. 15% ეს არის 15 მეასეთი. Ანუ ეს იგივე რაც 0,15 მეასეთი, თუ მას ჩავწერთ 10 წილადებით. Ესე იგი ჩვენ ამით ის გავაკეთეთ, რომ პროცენტი გამოსახეთ წილადის სახით. Ანუ ეს განმარტების დონეზე მარტივად რომ დავიმახსოვროთ, იმისთვის რომ პროცენტი გამოსახოთ რიცხვის სახით, ჩვენ პროცენტის გამოსახველი რიცხვი, ანუ 15, უნდა გავყოთ 100-ზე. უნდა გავყოთ 100-ზე. Ახლა როგორ მოიქცეთ ესეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ პირიქით რიცხვის გამოსახვა გვინდა პროცენტის სახით? Რა თქმა უნდა, ჩდება კითხვა ახლა. Იქ წინა შემთხვევაში თუ ყოფდით 100-ზე, იქნებ აქ უნდა გავამრავლოთ ეს რიცხვი 100-ზე. Მოდი ვნახოთ რა ხდება. Ჯერ პირველ რიგში მოდი გავარკვიოთ, თუ რას ნიშნავს 100% ჩვენთვის. 100% ეს არის 100 მეასეთი. 100 მეასეთი, ანუ თუ შევკვეცავთ წილად, ეს არის 1. ანუ 1 მთელი, ეს იგივეა რაც 100%. ანუ რიცხვიდან რო პროცენტი მივიღოთ, მართლაც ჩვენ დაგვჭირდება ამ რიცხვის 100-ზე გამრავლება. ესე იგი 2 ეს იქნება 2 გამრავლებული 100%-ზე, ანუ 200%. საკმაოდ მარტივად. ანუ გავაკეთოთ ახლა შემდეგი მაგალითები. Игиве пиробит და გამოსახოთ ეს წილადები პროცენტის სახით. Როგორც უკვე ვთქვით, იმისთვის რომ რიცხვი გამოსახოთ პროცენტის სახით, ამისთვის საჭირო ეს რიცხვი ავდგეთ და გავამრავლოთ 100-ზე. 96 მეასეთი. გავამრავლოთ 100-ზე. შემიძლია 100-ზე გავყო, შევკვეცო და მექნება 96. Ოღონდ უკვე უნდა მიუწეროთ პროცენტის ნიშანი. Ანუ ხო ჩვენ რომ მოვინდომოთ და 96% გამოსახოთ წილადის სახით, აუცილებლად მივალთ ისე საწყის შედეგზე. 1 მერვედი. 1 მერვედი უნდა გავამრავლოთ 100-ზე. Ანუ ეს იგივეა რაც 100 მერვედი. Შეგვიძლია შევკვეცოთ წილადის მრიცხველი და მნიშვნელი დავაპატარაოთ. Ანუ გავყოთ ისეთ რიცხვზე, რომელზეც მრიცხველიც და მნიშვნელიც იყოფა ერთდროულად, ეს არის 4. 100 რომ გავყოთ 4-ზე, აქ გვექნება 25 მრიცხველში, მნიშვნელში გვექნება 8 გაყოფილი 4-ზე, ანუ 2. ციკი 25 მეორედი. ეს შემიძლია ჩავწერო 10 წილადის სახით. პირდაპირ რიცხვი გავყო ნიშნულზე, ეს იქნება 12.5%. 6 25-ი რომ გადავიყვანო პროცენტებში, მექნება 6 25-ი. გავამრავლო 100-ზე. ანუ აქ შემიძლია 100 და მნიშვნელი 25 შევკვეცო, ან 25-ზე გავყო. ან 6 × 4 მნიშვნელში მექნება 1. 6 × 4 არის 24, ესე იგი 24%. 6 25-ი ყოფილა იგივე 24%. 11 მეოცედი. აქაც იგივენაირად 11 მეოცეც ვამრავლებთ 100-ზე. აქ შეგვიძლია ისევ შევკვეცოთ 100, რომ 20-ზე გავყოთ იქნება 5. 11 ჯერ 5, ან 55%.
ესიც ასე. ზუსტად იგივენაირად ჩვენ შეგვიძლია მოვიქცეთ ნებისმიერი ან 10 წილადის შემთხვევაშიც, მაგალითად ნახოთ. Ан макс моцемули 10 цилადები და მინდა მე ეს 10 цилადები გადავიყვანო პროცენტის სახით. ჩავწერო. 0.13 მიასედი. Ну да, გავამრავლო 100-ზე. Ан 100-ზე გამრავლება цилადებში. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ნიშნავს მძიმის გადატანას ორი ციფრით მარჯვნივ. Ано тум дзиме 0-ის მარჯვნივ არის, გადავა ორი ციფრით 1-2 და მოვიდა აქ. Ано ეს არის იგივე 13. 0.85 მიასედი. გავამრავლოთ 100-ზე. Дзиме გადმოვა ისე ორი ციფრით მარჯვნივ, ეს იქნება 85. Хо, ну, რა თქმა უნდა, პროცენტის ნიშნის მიწერა არ უნდა დაგვავიწყდეს. Ну, то ჩვენი მიზანი ზუსტად ეს იყო, რომ პროცენტში გადაგვეყვანა რიცხვი. 0.7 მიასედი. ეს არის პირდაპირ 7 და 0.875 მიათასედი. 875. Ну, უკვე თქვენ ალბათ ზეპირადად შეგიძლიათ ამის გაკეთება ზედმეტ ჯანწერების გარეშე. Зиме ответ და ორი ციფრით მარჯვნივ გადავიტანოთ. უკვე დავთვლით 0-ის შემდეგ ორი ციფრი, ეს არის 8, 7 და მოვა 7-იანის მარჯვნივ. ეს მძიმე იქნება 87.5 მიათედი. რა თქმა უნდა, პროცენტი.